კათოლიკოს-პატრიარქმა ლოცვის შემდეგ სრულიად საქართველო დალოცა და მრევლს დღესასწაული მიულოცა. ამ შეხვედრის ამსახველი კადრები მობილური ტელეფონით მრევლის ერთ-ერთმა წევრმა გადაიღო და სამწუხაროდ აქვს ხარვეზი. მამაო ჩემ, რომელი ხარ სათა შინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედი მსუფება შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს, და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. ამინ. ბედნიერი. ბედნიერი ვართ თქვენ რო ჩვენთან ხართ, თქვენ რო უწმესობავ და თქვენ რო გხედავთ. ჩვენთან ერთად. ვართ ბედნიერები. გილოცავთ დღესასწაულს. გილოცავთ გეონულას. მოდი ღვთისა სუფევდეს ჩვენ დღეს. ჩვენთან არ არ იყოს. თქვენო უწმიდესობა. მიყვარხარ უწმიდესო. დიდ მიყვარხარ თქვენო უწმიდესობო. მადლობა ყველაფრის. ყველაფრისთვის მადლობა თქვენ უწმიდესო. მადლობა. მადლობა. მიყვარხარ ჩვენთვის ძალიან ძვირფასი უწმიდესო და დიდ თქვენი დღეგრძელობა თქვენი ინებოს. ამინ. უფალმა და წმინდა გიორგიმ. ამინ. ამინ.